იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა შავლეგო ტაპადაძემ პირველმა მოადგილა გრიგოლ დალაქიშვილმა და ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილა გრიგოლ გიორგაძემ ქუთაისსა და წყალტუბოში მცხოვრები დევნილი ოჯახები მოინახულეს. უახლოეს პერიოდში ამ ოჯახებს ახალაშენებულ კორპუსებში ბინები გადაეცემათ. ქუთაისში დევნილთა ოჯახების განსახლების მიზნით ამ ეტაპზე 52 ბინა შენდება აღმაშენებლის გამზირზე, რომელიც ოქტომბრის ბოლოს ჩაბარდება. ასევე მიმდინარეობს წყალტუბოში 140 ბინის მშენებლობა და მისი დასრულება უახლოეს პერიოდში იგეგმება. დღეს ჩვენ მოვინახულეთ ორი მუნიციპალიტეტი, წყალტუბო, ქუთაისი, შევხვდით დევნილებს, ნახეთ მათი საცხოვრებელი პირობები და შემდგომ მოვინახულეთ ის დევნილი ოჯახები ქუთაისში და წყალტუბოშიც, რომლებსაც წლის ბოლომდე სახელმწიფო უზრუნველყოფს უკვე საცხოვრებელი ბინებით. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ოჯახს უკვე ექნება ახალი კერა და მათ ახალი წელს გათენება მოუწევს უკვე ახალ გარემონტებულ საცხოვრებელ ბინებში და უკეთესად პირობებში. ჩვენთვის პრიორიტეტია, რომ ავარიული შენობები ეტაპობრივად იქნეს დახურული, იქ სადაც ადამიანების ცხოვრება მართლაც შეუძლებელია და საშიში არის. გარდა ამისა, ჩვენ ქუთაისში და წყალტუბოში მშენებლობები მიმდინარეობს და დაახლოებით 800-მდე ბინას ველოდებით მომავალი წლისთვის და ბუნებრივია ამ ბინებშიც გადავა ის ოჯახები გადავლენ, რომლებიც ავარიულ შენობებში ცხოვრობენ, ასევე რომლებიც ქირით და ნათესავებთან ცხოვრობენ, ანუ მათ არა აქვთ ალტერნატიული საცხოვრებელი სახლები.